მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი მეგობრები, რომლებიც დღეს ამ ბრიფინგს ჩემთან ერთად მიიღებენ მონაწილეობას. უფლებადამცველთა გაერთიანებას წარმოადგენს ნიკოლოზ ბჟავანაძე, რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ, ასევე ქართულ მისიას წარმოადგენს გია კორკოტაშვილი, რომელსაც თქვენ ასევე კარგად იცნობთ. ჩვენ დღეს გვინდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან საკონსტიტუციო ცვლილებაზე. მოგეხსენებათ, მე გახლავართ საკონსტიტუციო კომისიის წევრი. ჩვენი ფრაქციიდან ორი წევრი, მე და ქალბატონი ნატო ჩხეიძე, მონაწილეობთ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. ეს არის ერთი საპრეზიდენტო ჯგუფი, მეორე საპარლამენტო. და დღეს ჩვენ გვინდა კონკრეტული ინიციატივის შესახებ ვისაუბროთ. ეს ეხება საკონსტიტუციო ცვლილებას. ამ ცვლილებაზე იმუშავა უფლებადამცველთა გაერთიანებამ და წარმოადგინა ის, და სწორედ მე, როგორც საკონსტიტუციო კომისიის წევრი, გავიტან კომისიის ფარგლებში ამ ცვლილებას და ამ ინიციატივას. საუბარი ეხება კონსტიტუციის 21 მუხლს. ჩვენ ვამბობთ, რომ კონსტიტუციის 21 მუხლს უნდა დაემატოს პირველი პრიმა პუნქტი. რას გულისხმობს ეს? ეს გულისხმობს იმას, რომ დაუშვებელია სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრებაში გადაცემა უცხოეთის მოქალაქეებზე და მოქალაქეობის არმქონე პირებზე. აი ამ თემას ბუნებრივია თან ერთვის ამ საკონსტიტუციო ცვლილებას, თან ერთვის მთელი პაკეტი, რომელიც უკვე კანონებში ცვლილებას ითვალისწინებს. ჩვენ ეს ცვლილებებიც მომზადებული გვაქვს, ანუ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომელიც ამ საკონსტიტუციო ცვლილებას თან ერთვის და ცვლილების მიღების შემთხვევაში უკვე საკანონმდებლო ცვლილებებიც განხორციელდება. და მე, როდესაც კომისიის მუშაობა გაიმართება, ამ ინიციატივით აუცილებლად შევალ საკონსტიტუციო კომისიაში. ჩვენ დღეს მივმართეთ პარლამენტის თავმჯდომარეს, მივაწოდეთ ეს ინიციატივა და შესაბამისად საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტიც გადავეცით, და დანარჩენი უკვე სამუშაო პროცესი წარიმართება და იქ ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ ეს ცვლილება გავიტანოთ ჩვენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, მე დარწმუნებული ვარ, თქვენ კარგად გაქვთ გაცნობიერებული ჩვენ რაზე ვსაუბრობთ. აბსოლუტური განუკითხაობა არის დღეს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისების ნაწილში. ქართული მიწები უნდა დავიცვათ ჩვენ. ეს არის სახელმწიფოს მთავარი ვალდებულება და ჩვენი საკონსტიტუციო ცვლილებაც სწორედ ამას ისახავს მიზნად. მინდა სიტყვა გადავცე ნიკოლოზ ბჟავანაძეს. დიდი მადლობა. პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ვიცე-სპიკერს, ქალბატონ ირმა ინაშვილს, რომელმაც გამოეხმაურა ამ ჩვენ წინადადებას. კარგად მოგეხსენებათ, ამ საკითხთან დაკავშირებით დიდი ხანია მიდის მსჯელობა საქართველოში და საკმაოდ დიდი ნაწილი მოსახლეობისა სწორედ ითხოვს იმას, რომ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები უცხოელებზე და მოქალაქეობის არქონე პირებზე არ გასხვისდეს. ჩვენ შევიმუშავეთ უკვე კანონპროექტი, კარგახანია. ამის თაობაზე ჩართული იყო ამ ყველაფერში ექსპერტები, სამართლის დარგის სპეციალისტები და იმედი გვაქვს, რომ საკონსტიტუციო კომისია აი ამ ჩვენს წინადადებას მისცემს დადებით პასუხს. ჩვენ იმედი გვაქვს პატრიოტთა ალიანსის, დღეს პარლამენტში არის წარმოდგენილი რამდენიმე სუბიექტი, მაგრამ სწორედ ჩვენ იმიტომ გავაკეთეთ არჩევნები საქართველოს პატრიოტთა ალიანსზე, რომ მიგვაჩნია, რომ სწორედ ის გამოხატავს ქართული ხალხის ნებას დღეს საქართველოს პარლამენტში და იმავდროულად ჩვენ გვაქვს იმედი გონიერების პარლამენტარებისა და ის კანონპროექტი, რომელზეც არის საუბარი, საკონსტიტუციო წინადადება ითვალისწინებს ასევე შემდგომში საკანონმდებლო აქტებში ცვლილებებს, ანუ მიწის შესახებ კანონში მოხდება ცვლილებები, ესე ჩვენ მომზადებული გვაქვს. თუ დადებითი იქნება და ჩვენ ამის დიდი იმედი გვაქვს შედეგი და კონსტიტუციაში 21 მუხლში იქნება ცვლილებები შეტანილი, უკვე შემდგომში საკანონმდებლო აქტებში მიწის შესახებ კანონშიც მოხდება ცვლილებები.
და ეს იქნება საკმაოდ კარგი ნაბიჯი საქართველოს პარლამენტის ხრიდან. მოგესალმებით, მე 2-3 სიტყვას დავამატებ უბრალოდ ძირითადი ფაბულა რაც იყო ქალბატონმა ირმამ და ბატონმა ნიკოლოზმა მოგახსენეს ამის თაობაზე. მე უბრალოდ ნდობის ფაქტორზე ვამბობ, სადაც მე და ბატონმა ნიკოლოზმა ესე გადავწყვიტეთ და ჩვენს ირგვლივ ვინც არის ის საზოგადოება, რომ ჩვენი საყრდენი წერტილი პარლამენტში ყოფილიყო მართლაც ის ადამიანები, ვინც არის არჩეული და არა ზოგი ხათრით ან ზოგი მეგობრულად შესული გუნდური პრინციპიდან გამომდინარე. ჩვენ ვენდობით ამ გუნდს და ვენდობით იმას, რაც სასურველი არის ქართველი ხალხისთვის. ჩვენ მივახწევთ იმას, რომ სასოფლო სამეურნეო მიწები დაცული იქნება ესე უპრაკუნოდ გაყიდვებისაგან. თუ იქნება შეგნებული მიდგომა, ამას კიდე სხვა თემა არის, მაგრამ პირველ რიგში კატეგორიულად უნდა მოვითხოვოთ ყველამ და ამის იმედი მაქვს და იმიტომაც მივმართეთ პატრიოტ ალიანსს, იმიტომ რომ ეს გუნდი არის ხალხის რჩეულთა გუნდი. ჩვენ ერთად მივახწევთ იმას, რომ რაც სასურველია და კარგია ჩვენი ქვეყნისთვის, იმ კანონს დავაყენებთ რიგით და როგორც წესია და რიგია ისე. დიდი მადლობა.